შვიდიანების მიშველი. Help. Help ამის დედაც. ბოლომდე კაი სპინი საყო, კაი ხა. აჩუ. გაკოცე ძმა. კაი სპინი იყო მესიამონა X100 კაი. მიდი რა პატარა კიდე რა მიდი. სლოტები მაქვს სათამაშო მიდი რა. მოდი. შვიდიანები კამან რა. საზამთრო ყურძენი შვიდიანები მე ყველაფერი მაწყობს 3 ფოთოლი 4 ფოთოლი full screen ყველაფერი მაწყობს მოდი რა ხო ბიჭო მაწყობს ძმა სლოტი ხარ რა რა დაწყება ქონდა ჯიგარს მიდი მასზე კაი ხარ ბიჭო მიდი მასზე come back მოსულა მოდი რა ოპა საღო ლაბარა საღო ერთი წამით სასტავ ვერა თოკო მოდი რა ვერა ძმა დასაყენებელია დასაყენებელი იქნება ძმას მეგი მაინც დაამთავრე აი ხო მეგი მაინც დაამთავრე ვაილები რა აი ბიჭო დასამატებელი იქნება პარამეტრებიდან იქნება საჩალიჩო რა კაი 600 ლარი 555 ლაიქი და ზევსიკო პირდაპირ ეთერში ამის დედაც აი საწყის ბალანსზე ვართ რაც იხარია უხარია გულს ამას 50 ვინ კიდე